So. Dai, fratelli. Haydi, haydi, araba uçuyor.
გალარდა უშვა, მიურთკი გადაუდო. გალა! შენი! ოსა ბალამდე! დაი ბიჭი, ვაი შორე! კაი, ჰიდი! ასი! დაარტი! ჯიგარი! გამარჯვება! მომიხა! აგრე, აგრე, უბაგუნე! გავა, გავა! გადაშალე! ნანა, ნანა! ჰიდი! ასი! დაარტი! ჯიგარი! გამარჯვება! მომიხა! აგრე, აგრე, უბაგუნე! გავა, გავა! გამარჯვება! ოჩა სამურთალო! ანუ ბრაჯაგე. დამატე! ბიჭო, კაია, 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 ოჩა. მიიღეს გუთი. აი ეგრე ჯიგრები ხართ, ე, კაი ბიჭები. აი ესენი. დააჯექი, დააჯექი, გუძე. გამოაბრუნო, ეგრე. გამოაბრუნო. მანდვე! მიიღე, მიიდა. გარი ხარ გიო? აი ხსენი, დარტყმა! დარტყმა! კარში! დარტყი! დაუძახე კალამს საწიკო. გამოსვლამდე. ეგარი, აჭა ხუმი, აჭა! აია, აია, დავდეგი. აია, სამურთავო! აი, სამურთავო! აი, ყველა! ასა! კაია, კაია! ჯიგე! შეუგდე! ჰიდი! უთხური! ორი! ეგრევე წინ! წინ ზუგი, წინ! აი ეგრე, კაი ბიჭი, კაი ისდევნე, სადა! მიდი აქ გააჯობე! პასი! გადაშალე! კოსტა! კოსტა გაატაკე! აკაკი! კაია, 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 კოსტა! დააჯექი, ეგრე, ეგრე, გავა. გავა, შენი არ გაგექცეს, გავა! ლივია, შაგიდი! არ მოეშვა! დააჯექი, დააჯექი. გავა, ბალამდე!
Kostašenija! Kosta, bolam te Kosta! Kosta!
Давай! Гавида! Аутия, чё не я, сам? Ака!
Mare, este data.
Ah, ok, d'accord. Un truc à Passi. Чади,
Calita, calita. Dan. Vivida. Sto sceni, sceni. Sin. Calita, sceni. Davida blekhmare. Nie. Vidi. Chato de Kariske. Kariske. Oida. Dani matkhave. Argia. Dani damatebaze iqo viquradgebi. Diaci. Gadmoita. Daudzakhe. Aegre chatu. Dani gaitsen. Chania, Dasna, Dasna, Chania. გაუძახენ ბიჭო მზადი და არა Иди! Давай, давай, давай. Ани! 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 Ара, иди. Тату, швашана. Ара. Ара. Ага. Да я забутала. Бубу. Бубу дачи. Арму.
უკან ეს. ყურადღებით უკან. ხუმი ჩააგდე. კარა, კარა, კარა. მოდი, მოდი უკან. აი ვიცი. უნდა დააჭექი, კაც დააჭექი იწოდე. არ მოაბრუნო. ინდია, მეკარე. ინდია, მეკარე. Alex, come on, Alex. Alex, come on.
არია რომ გამაფასი, მაგრამ იგი რომ გარიყავ უფრო მალე მოსი. ბიჭო, ამათ რა Hello!
Hai, Bubu! Hai, Bubu! Vidi, Kalga! Vidi! Vidi, Vidi! Vidi, Vidi! Όλα αυτά είναι το λεπτό, τσάβα, κόστα, πέλα! Κόστα! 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 Woo!
Puchu puna pala, puchu puna. Awa, kamo itane. Olia. Harta cargo, harta cargo. Იმადობა ამისთვის. წაგებულს და მოგებულს შორის სხვაობა იყო ძალიან პატარა.
გული არავის არ უნდა დაწყდეს, შემდგომში თქვენ გაიმარჯვებთ. მე ყველას მინდა გისურვოთ. ისეთი კარიერა გააკეთოთ ფეხბურთში, როგორც ბატონ გოჩას კონდა. არაერთ ოფლიოს და უკეთესი კიდე, არაერთ სახელგანთქმულ კლუბებში უთამაშია მას. მაშინ ფინალისტებს, საბურთალოს გუნდის კაპიტანს თხოვოთ, რომ მოიდეს და მიიღოს ეს თასი და დიპლომები. გამარჯვებას არმატებს მომავალ წარმატებას და კაპიტანს მოგზანდეს და მიიღოს. Ага, грегала. Ага, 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 ага,